20 წლის ლუკა ტოპჩიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად მძიმეა, რომ ის დროებითი მოთავსების იზოლატორში გორმედიდან ამ დრომდე ვერ გადაიყვანეს. მას მრავლობითი დაზიანებები აქვს სხეულზე, აქვს თავის ტრამვა, ტვინის შერყევა და ოჯახის ინფორმაციით იმდენად მძიმე და გამოხატულია დაზიანებები, რომელიც მათ შორის ადვოკატმა ასახა უკვე ფოტო მასალით და დაასურათა, რომ მისი გადაყვანა ვერ შეძლეს პოლიციელებმა მიუხედავად იმისა, რომ ამის სურვილი ჰქონდათ. რაც შეეხება უშუალოდ ძალადობის ფაქტს, ლუკა ტოპჩიშვილი რამდენიმე საათის განმავლობაში იყო გაუჩინარებული, ოჯახის წევრებმა არ იცოდნენ მისი ადგილსამყოფელი და ახლობით საღამოს 8 საათზე 3 იანვარს უკვე დაუკავშირდნენ პოლიციის განყოფილებიდან ტოპჩიშვილების ოჯახს, უთხრეს, რომ ის იყო დაკავებული ადმინისტრაციული წესით და განყოფილებაში მისულ ოჯახს უკვე იმდენად მძიმე მდგომარეობაში დახვდათ ახალგაზრდა მამაკაცი, რომ სწორედ მათ გამოიძახეს სასწრაფო დახმარების მანქანა. ამის შემდეგ გადაიყვანეს უკვე ახალგაზრდა კლინიკაში და ექიმები ვარაუდობდნენ იმას, რომ მას ქირურგიული ჩარევაც დასჭირდებოდა, თუმცა ოპერაცია ირკვევა, რომ ამის შემდეგ ლუკა ტოპჩიშვილისთვის არ გაუკეთებიათ. პოლიციელები, რომლებიც ძალადობაში არიან მხილებული, ამტკიცებენ, რომ ახალგაზრდები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და მძიმე დაზიანებები ტოპჩიშვილმა და მისმა სხვა მეგობარმა სწორედ აქედან მიიღო, თუმცა ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ეს ვერსია არის გამოგონილი და ნამდვილად ამ ძალადობაში 15-მდე პოლიციელი მონაწილეობდა. შუა დღის 2 საათიდან დაახლოებით საღამოს 8 საათამდე ვეძებდით, ვერსად ვერ ვიპოვეთ, საძმაკაცოში სანაცესაოში ყველგან გადავრეკეთ. არავინ ინფორმაცია არ იცოდა საერთოდ ამ ბიჭის შესახებ და საღამოს 8 საათზე თვითონ პოლიციამ დაგვირეკა და გვითხრა, რომ ყავდათ დაკავებული. 1 საათზე მეტი გავიდა დრო, საერთოდ არავინ ყურადღება არ მოგვაქცია. შემდეგ ჩამოიყვანეს ორმა პოლიციელმა და ალყა ქონდა გარშემო პოლიციელებს კიდევ შემოტყმული. დავინახე ეს ბავშვი თავი გვერდზე გადაუვარდა, ესა სახეზე ქონდა დაზიანებები, ხელებზე დაზიანებები და დავრეკე სასწრაფოში. ყბა აქვს გატეხილი, ტვინის შერყევა აქვს, თავის ქალა გატეხილი აქვს, დაზიანებები აქვს სახეზე, ხელებზე. ძალიან მძიმე დაშავებული არის პოლიციისგან, მძიმე ნაცემი არის. პოლიცია იძახის დაზიანებებზე, ძმაკაცებთან ერთად იყო, იქეიფესო და თვითონ ძმაკაცებთან მოუხდა ჩხუბიო და თვითონ ძმაკაცებმა სცემესო და ერთ-ერთმა ძმაკაცმა გადმორეკა ჩვენთანო და ისა ითხოვდნენ შველას, ითხოვდა ჩვენგან შველასო, რომ ერთმანეთი არ დაეხოცათო. ეს ყველაფერი არის აბსურდი, ტყუილი, თვითონ პოლიციისგან მოგონილია ყველაფერი. ლუკა ტოპჩიშვილი 3 იანვრის საღამოს მეგობრებთან ერთად იყო რესტორანში, ნასვამ მდგომარეობაში, როდესაც ახალგაზრდები გამოვიდნენ ქუჩაში, პოლიციასთან ლუკა ტოპჩიშვილის ერთ-ერთ მეგობარს მოუხდა შელაპარაკება, ის ადგილზევე დააკავეს სამართალდამცველებმა, თუმცა ძალის გამოყენებით ჩატენეს, როგორც ადვოკატი იყვება პირველებთან მანქანაში, მასზე ძალადობდნენ, ეს დაინახა ლუკა ტოპჩიშვილმა და გააპროტესტა. იმ დროს პოლიციას ახალგაზრდა მამაკაცი არ დაუკავებია, მას წასვლის საშუალება მისცეს, თუმცა რამდენიმე მეტრში უკვე ჩასაფრება მოუწყვეს პოლიციელებმა და 15-მდე სამართალდამცველი ტოპჩიშვილს ჯერ ადგილზე გაუსწორდა გორის ცენტრში ფიზიკურად, შემდეგ კი გააგრძელეს ფიზიკური ანგარიშსწორება უკვე პოლიციის განყოფილებაში. ლუკა ტოპჩიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმე იყო, როგორც ამას ადვოკატი ამბობს, იმდენად განიცდიდა ის აი ამ ფიზიკურ ძალადობას და სიტყვიერ შეურაცხყოფას, რომ ახალგაზრდა თვითონ ცდილობდა, რომ გონება დაეკარგა. საკმაოდ მძიმე არის კომენტარი, რომელიც პირველებს ადვოკატმა მისცა, თუმცა ის ამბობს, რომ უკვე მიმართავს გამოძიებო უწყებას ყველა იმ პოლიციელის იდენტიფიცირების მოთხოვნით, გამოძიების დაწყების მოთხოვნით, რომელიც ამ სასტიკ ანგარიშსწორებაში მონაწილეობდა და მეტიც ლუკა ტოპჩიშვილს თავადაც შეუძლია, რომ რამდენიმე სამართალდამცველი ამოიცნოს, ვინც განსაკუთრებულად აქტიურობდა და ფიზიკური ანგარიშსწორება თავდაპირველ ეტაპზე დაიწყო. დასაწყისში ვინც აქტიურობდა, ესე ვთქვათ, იმის ამოცნობა შეუძლია, ვინაიდან მე ესეთი სიტყვები მითხრა კლინიკაში მოვინახულე, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი, ბოლოს იმდენად ვეღარ ვუძლებდი ამ დარტყმებს, რომ მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ პარკეტზე თავი დამერტყა და გავთიშულიყავიო, იმდენად შეუძლებელი იყო ჩემ მხრიდან ამ ყველაფრის, ესე ვთქვათ, შეგუება და ბუნებრივია, ყველას ვერ ამოიცნობს, მაგრამ თავარი ვინც არის, რა თქმა უნდა, აუცილებლად ამოიცნობს და შესაბამის ორგანოსაც
უკვე მივმართეთ თუ ამ ქვეყანაში აქვს ამ ყველაფერს მნიშვნელობა, უკვე მიმართულია და ველოდებით მაქსიმალურად სწორ რეაგირებას მათი მხრიდან. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი თავის მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა ტერასაზე, ესეთ დაწესებულებაში, გორში, იქიდან გამოსულები მისი მეგობარი, რომელიც ნასვამ მდგომარეობაში იყო, გარკვეულ კონფლიქტში შევიდა მოკლედ სამართალდამცავებთან. სამართალდამცავებმა ეს ადამიანი, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის მეგობარი, პირდაპირ გაგებით ჩატენეს მანქანაში, გაუწყეს მანქანაში ხელების წყმა. ამაზე რა თქმა უნდა გარკვეული რეაგირება და პროტესტი გამოხატა ჩემმა დაცვის ქვეშ მყოფმა, თუმცა იქ დასრულდა ესე ვთქვათ ყველანაირი შელაპარაკება ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს და სამართალდამცავებს შორის. როგორც კი რამდენიმე მეტრი გაიარა ჩემი დაცვის ქვეშ მყოფმა, დაახლოებით იუსტიციის ტერიტორიაზე მოხდა მისი ესე ვთქვათ ობიექტად ამოღება, ის გააჩერა ერთმა სამართალდამცავმა, ცემა, შემდეგ რამდენიმე გადმოვიდა, იქაც გააგრძელეს მოკლედ მისი ცემა და ეს ცემის ეპიზოდი არის რამდენიმე განყოფილებაშიც ცემეს, განყოფილებაში მიყვანამდეც ცემეს და დღეს მდგომარეობით მოკლედ ჯერჯერობით არანაირი ნებართვა არ აქვს სამართალდამცავ ორგანოებს, რომ მისი გადაყვანა მოხდეს დროებითი დაკავების იზოლატორში. რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, ჯერჯერობით უცნობია, პროკურატურას დამატებითი დეტალები პირველებისთვის არ გაუმხელია, თუმცა დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ 3 იანვრის შემდეგ ტოფჩიშვილების ოჯახის წევრები და ადვოკატი უკვე საგამოძიებო უწყებასთან აქტიურად თანამშრომლობენ და მოითხოვენ იმ მოძალადე სამართალდამცველების გამოვლენას, რომლებიც ტოფჩიშვილზე ფიზიკურ ანგარიშწორებაში მონაწილეობდნენ.